Irma Khetsuriani, paramotari Aven, Sofia Championi, Europa Championi, Robert Kumbushi, individualul și da, Ostaurim, Sofia Tasis. Mă vor nane zagnice, Didostati, Sofia Championi, Blitz Jadrakshi, Europa Championi, da, Olimpiul Championi. Mă vor salome, pajalom, hatulit, anuarcișe, Orgzis Olimpieli, Araerti, საერთაშორისო და მსოფლიო თასის გამარჯვებული პრიზიორი, ასევე ევროპის ჩემპიონატის პრიზიორი და ევროპული თამაშების ბრინჯაოს მედალოსანი. Მე ვარ სოფო ბაღიშვილი, MMA-ს მებრძოლი. Ვარ ორგზის უკრაინის ჩემპიონი, ევროპის და მსოფლიოს პრიზიორი სამბოში. Ჩემ პირველი შეხება პარაფარი კაობასთან 11 წლის წინ მოხდა. Ჩემ მეგობარი იყო, რომელმაც მითხრა რომ შენ აქტიური გოგო ხარო და მე რა 47 წლის ხარ. Იქნებ სადო და თავიდან ძალიან სკეპტიკურად შეხედე, იმიტომ რომ ამასაც ზოგადად სრულდება კარიერა სპორტული. Შინაგანი აზროვნება ჰქონდა განსა რომ მე თუ რამე შედეგს მაინც დავდებდი პარაფარი კაობაში. Ეს იქნებოდა რაღაცნაირი კარგი ჟესტი ჩემი თემისთვის. Წლის ვიყავ, როდესაც ჭადრაკის თამაში დავიწყე ქუთაისში. Мама იყო გულშემატკივარი ჭადრაკის. Მე ვიყავი 9 წლის, როდესაც საქართველოს ჩემპიონატზე თბილისში 10 წლამდე გოგონათა შორის 9 შესაძლებლობიდან 9 ქულა დავაგროვე. ყველა პარტიაში გავიმარჯვე და მოიპოვე უფლება, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე გამგზავრებულიყავი საქართველოს სახელით და 10 წლამდე გოგონათა შორის მიმეღო მონაწილეობა. Სრულიად შემთხვევით მოხდი მხატვრულ ტანვარჯიშზე. Ძალიან მოუსვენარი და ენერგიული ბავშვი ვიყავი და დედაჩემს უნდოდა რომ სადმე შევიყვანე რომ უბრალოდ ენერგიები ჩემი დამეხარჯა და ერთ-ერთ შეხვედრაზე თავისმა მეგობარმა ურჩია რომ მხატვრულ ტანვარჯიშზე მიიყვანო. Როდესაც შევედი და დავინახე ეს ლამაზე მივხვდი რომ ეს ის ადგილი იყო სადაც მინდოდა ყოფილიყავი ჩემი მთელი ცხოვრება. Roați să sacși dauți că s-am voti. Ce mi-ți m-a dat dioda? Dau interes din momentul ăla mers, dar a se scoat nu pro cargat ca o mimida. Șem de chiga dau de MMA-i, gauița în Gheorghe Cavloșvili, da, gau marte, șubi. GFC se ghidit, da, dauți că ce mi-a mogă bebit. Ყველაზე რთული გადასატანი იყო პარალიმპიადა ტოკიოში 2021, იმიტომ რომ მორალურად მართლა გამიჭირდა, ძალიან დიდი ხანი ვიყავი. Ალბათ დეპრესია ჰქვია მდგომარეობას, არ ვიცი. არ მინდოდა არავისთან კონტაქტი და ნელ-ნელა მეგობრების დახმარებით უფრო საკუთარი თავი და შემდეგ კი გარემოც რა თქმა უნდა მოვახერხე და დაუბრუნდი ისევ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაზეც დავიწყე. ხო, შეგნებოდი ჩემთვის რომ შეგიძლია, არ უნდა გაჩერდე და რაც არ უნდა მარცხი გამამცხოვრებაში, ეს სხვი სიბრალი ნამდვილად არ არის. ეს მხოლოდ შენი, შენზე. ახალი ჯგუფი მელოდება 2 მარტს GFC-ზე თბილისში გამართება და იმედი მაქვს, რომ კარგად ვიჩუბებ. ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივარი არის ჩემი შვილი, ჩემი პატარა გოგო. ბოლო ჩხუბზე მოვიყვანეთ და ყვიროდა დედა, დედა, აჯობე დედა და არტყი დედა და არტყი და მე თან მეცინებოდა თან მე ჩხუბა ნორმალურად. Ჩემი მოცნება იყო ბავშვებიდან გავხდე ყველაზე ძლიერი და გავხდე მსოფლიოს ჩემპიონი. ფიქრობ ჩემოცნებაზე ვარჯიშის დროს. Როცა ვიღლები ხოლმე და ფიქრები არა დავიღალო, უნდა გავაგრძელო და ძილის წინ ფიქრები ხოლმე.
Mă ვიყავი პირველი ქალი, ვინც ევროპის ჩემპიონი გახდა საქართველოს სახელით. Მე ყოველთვის ვცდილობ, რომ ვაჩვენო ჩემი მაქსიმუმი და ასე ვთქვათ, აი ზედმეტმა ფიქრებმა, ფსიქოლოგიურმა მომენტებმა, ასე ვთქვათ, ხელი არ შემიშალოს. Ჩემთვის ყოველთვის სიამოვნება იყო ჭადრაკისთვის დროის დათმობა. Საყვარელი ფიგურა ჩემთვის არის მხედარი. Მიყვარს მხედრით მანევრირება დაფაზე. Ფიქრობ, რომ შეუზღუდავია მხედრის შესაძლებლობები. Ჭადრაკი არ არის ესეთი გამორჩეულად კომერციული სპორტის სახეობა, თქვათ, როგორც არის ფეხბურთი, კალათბურთი და ასე შემდეგ. Ამიტომ აქ ცოტა ენთუზიაზმი გჭირდება. Ყველაზე დიდი სიხარული და ყველა მედალზე უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის ხალხის სიყვარული. Როდესაც მოვიპოვე ოლიმპიური ლიცენზია მსოფლიო ჩემპიონატზე, იყო 15 კვოტა, 15 ტანვარჯიშში უნდა შევსულიყავი და მე მეოთხე ადგილით შევძელი ამ ლიცენზიის მოპოვება. ყოველთვის ვიცახდი, რომ მიზნები მაქვს, მინდა რომ ერთი მიზნიდან მეორე მიზანს რაღაც საფეხურებით ესე წინ წავიდეთქო და მართლაც ესეა. როდესაც ილეთებს ვასრულებდი, ვგრძნობდი იმ თავდაჯერებულობას საკუთარ თავში, იმიტომ რომ არაერთხელ და არაორჯერ, არამედ ათასობით ვიმეორებდი ამ ყველაფერს. Თავარი რაც აღმოვაჩინე არის რომ საკუთარი თავის მიღებულობა გამომიმუშავდა და საკუთარი საქმე მიყვარს იმაზე მეტად ვიდრე წარმომადგენელი. ყველა ნაბიჯი გადაძმული ჩემი და ყველა შედეგი ჩემი და ჩემი გუნდის. Მე უბნება რომ არ უნდა გავჩერდე. Რეალურად ბოლომდე უნდა მივიდე, მანამ სანამ ასაკი და ჯანი მომცემს ამის საშუალებას და უთხრა ყველას რომ ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ მდგომარეობაში შესაძლებელია ყველა მიზნის მიღება. Მადლობა. Მიჩიერი ადამიანის სხვა კუთხით გაცნობისთვის და ისეთი ამბების რაც შეიძლება რომ არ ვიცოდეთ. Მადლობა ნიკო შენ.